გიგაოთხოზორიას მკვლელობა იყო ჟენევის დისკუსიის 36 რაუნდის განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა. ქართულმა მხარემ მკვლელობაში ბრალდებულის გადმოცემა მოითხოვა, თუმცა როგორც შეხვედრის შემდეგ საქართველოს წარმომადგენლებმა განაცხადეს, დამნაშავის დაკავებასა და გადმოცემაზე კონკრეტული პასუხი შეხვედრაზე ვერ მიიღეს. სხვა რასაკითხები განიხილეს ჟენევაში და რას მოჰყვა რუსეთის უკმაყოფილება, ანა ბროლაძე დეტალებით. Რუსული მხარე საქართველოს არაკონსტრუქციულობაში ადანაშაულებს. ასეთია ჟენევის 36 რაუნდის მოსკოვური შეფასება. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ შეხვედრის საერთო ატმოსფეროს ჩრდილი მიაყენა 7 ივნისს კაიროს გენერალურ ასამბლეაზე ტოლების და იძულებით გადაადგილებული პირების შესახებ რეზოლუციის ქართული პროექტის მიღებამ, რომელიც უკიდურესად პოლიტიზირებულად და რეალური ფაქტების შეუსაბამოდაა შედგენილი. ასეთი იყო რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს კომენტარი. საქართველოს დიპლომატიური უწყება კი არაკონსტრუქციულობაში პირიქით რუსეთს ადანაშაულებს. დევნილების დაბრუნების საკითხის განხილვის დროს რუსეთის ფედერაციისა და საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა მოლაპარაკების დარბაზი დატოვეს. სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დელეგაციები ითხოვენ, რომ დევნილების დაბრუნების თემა ჟენევის დისკუსიების ფორმატიდან საერთოდ ამოიღონ. ეს არის ცენტრალური თემა, ამიტომ ეს ვერაფრით ვერ მოიხსნება დღის წესრიგიდან, ამაზე საუბარი არ შეიძლება არსებობდეს. რომ რეზოლუციაზე ხდება ასეთი თავდასხმა, ეს გაუმართლებელია. აშკარად ადგილი აქვს ახლა რუსეთის მხრიდან და ამას ხარს უბავენ და ხმას უბავენ ასევე აფხაზი და ოსი წარმომადგენლები. ეს არის პოლიტიზირება საკითხის და სხვა არაფერი. ჟენევის დისკუსიების დროს განხილვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო გიგაოთხაზორიას მკვლელობის ფაქტი. ქართული მხარე მკვლელობაში ეჭვმიტანილი პირის გადმოცემას ითხოვს. ინფორმაციის მოწოდება ვერ მოახერხეს. ყველა მონაწილე სასამართლო თანათავმჯდომარე ევროკავშირიდან, გაერო და მეუწოდან, სხვა მონაწილეები ამერიკის შეერთებული შტატები და მათ შორის რუსეთიც კი უწოდებდა მათ, რომ უნდა მოხდეს სასწრაფო დაბრალდებული პიროვნების დაკავება და იზოლირება. 19 ივნის ოკუპირებული აფხაზეთის საზღვრის რაიონში საქართველოს მოქალაქის მკვლელობა ის საკითხია, რომელზეც გალში ინციდენტების აღკვეთისა და მათზე რეაგირების ერთობლივი მექანიზმების აღდგენილი შეხვედრის დროს იმსჯელეს. გალის ფორმატის ამოქმედება დადებითად შეაფასა რუსეთის საგარეო უწყებამაც. ოფიციალური მოსკოვი იმეც გამოთქვამს, რომ აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება მომხდარ ფაქტს გამოიძიებს და შედეგებს მხარეებს გალის მექანიზმის ფარგლებში აცნობებს. რუსეთის ამ მოწოდებას საქართველოში ოპოზიციის ნაწილი ცინიკურს და დემაგოგიურს უწოდებს. მეორე ნაწილი მომხდარ ხელისუფლებას ადანაშაულებს. მართველ გუნჩი კი ამბობენ, რომ ტრაგიკული თემებით პოლიტიკური მანიპულირება მორალურ საზღვრებს ცდება. არც იმის იმედი არ მაქვს, რომ მათ განცხადებაში ასახულია, რომ გამოძიება წავა 42-ის მკვლელობასთან მიმართებაში, ამისი პოლიტიკური ნება არ არსებობს. თვითონ დგას რუსეთი ამ მკვლელობის, ასევე ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის ტერიტორიების მიტაცების და ჩვენი მოქალაქეების გატაცების უკან. ასე რომ ოკუპანტი ქვეყნის საგარეო უწყების განცხადებაში ძირითადად არის გაჟღენთილი დემაგოგიური ტონებით, რასაც ხელისუფლებამ უფრო მკაცრად, უფრო მკაფიოდ და კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერის მოპოვებით უნდა უპასუხოს საერთაშორისო ასპარეზს. საქართველოს არაოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენი მოქალაქის, ბატონი ოთხოზორიას, ძალიან თავხედური მკვლელობა საოკუპაციო ძალებმა განახორციელეს, იმიტომ რომ საოკუპაციო ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხსნილი არის ის სტრუქტურები, დასუსტებული ან დაშლილია, რომელთა უშუალო მოვალეობა იყო ასეთი აქტების აღკვეთა. და ზოგადად საქართველოს უსაფრთხოების სტრუქტურები, რომლებიც პასუხისგებელნი იყვნენ ჩვენი მოქალაქეების დაცვაზე, ამ რეგიონებში არის უაღრესად დასუსტებული. არც რაოდენობა, არც ფორმა, არც რეჟიმი, არათუ შემცირდა, არამედ ჩვენ ასე თქვა მოძრავი ჯგუფები გავაძლიერეთ და გავაფართოვეთ. ანუ იქ პატრულირება უკვე იმ ნაწილებში მიმდინარეობს, რაც აქამდე არ ხდებოდა. ამის განცდა უნდა ქონდეს პოლიტიკას, რომ იქ სადაც ტრაგედია გვაქვს, მაგალითად ოკუპაციის თემა, და იქ სადაც ჩვენი თანამოქალაქე კვდება მტრის ხელით, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მოვახერხოთ ჩვენი პოზიციების გაერთიანება. მაგრამ სამწუხაროდ გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებს ურჩევნიათ პოლიტიკური სპეკულირება ამ თემით, ისევ და ისევ ვიწრე პოლიტიკური ინტერესებისთვის და ეს მათ ნამუსზე იყოს. გალის პრევენციების მორიგი შეხვედრა 6 ივლისს გამართება. ქართული მხარე სავარაუდოდ კიდევ ერთხელ დააყენებს 42-ის მკვლელობაში ბრალდებულის დასჯის საკითხს. ჟენევის დისკუსიების მორიგი რაუნდი კი ოქტომბერშია ჩანიშნული.